იმ ცოტა ადამიანთა შორის ხართ, რომელიც ერთზე მეტ პატრიარქის არჩევას მოსწრებია. ძალიან დიდი დაძაბულობა იყო ეკლესიაში, იცით, ჩვენი გაიოსი კიდევ ორი მღვდელმთავარი წინააღმდეგნი იყვნენ ამისი. ვერც ერთი ვერ გაუძლევდა იმ სირთულეს, რაც უწმინდესმა შემდგომ დაითმინა. რწმენა დაკარგული იყო ხალხი, თვით სასულიერო პირებშიც კი ის აღარ იყო შერჩენილი. მთავრობის დამოკიდებულება რა არის ახალარჩეული პატრიარქის მიმართ იმ პერიოდში? უმადურები ხართო. ამდენი რამე გაკეთდა მთავრობის დახმარებითო და თქვენო ყველაფერო პატრიარქსო მიაწერეთო. ავტოკეფალია მივიღეთ ილია მეორის აქტიური მუშაობით. აქ რუსული ეკლესიის როლი თქვენი აზრით დამხმარეა, ხელისშემშლელია თუ ნეიტრალურია? შევარდნაძე ცეკას პირველი მდივანი და შევარდნაძე ქვეყნის პრეზიდენტი და ქვეყნის მმართველი დამოუკიდებელი საქართველოს ეკლესიასთან ურთიერთობის თვალსაზრისით რითი განსხვავდება ერთმანეთისგან? ადრევე მიხვდა იმას, რომ ეკლესიის გარეშე მომავალი არ ექნებოდა ქვეყანას. რაღაც გადაწყვეტილებამდე მისვლის პროცესი ეკლესიაში ამ პერიოდში როგორ ხდება? ყველაფერი პირობითად სინოდზე გადის? არა, არა, შემომჩივლა რომ ისაო ძალიან მაშინებსო მე ჩემს შემდგომ როგორი იქნება ქართული ეკლესია.